შეიძლება ეგეთი? არა, ხო და მაგას ვიძახი ბიჭო. გააჩნია რა შემთხვევაში. გააჩნია რა შემთხვევაში. ამას უნდა სასიერთი ზღვინო რომ შეიწובה. წეის ბატონ დავითი ხო? შია. წე. ამას უსუნი აბა. ხო მაგარი სუნიას ის. ეხლა ის ჩაიწובה გრილზე დავდებთ, ზემოდან დავაფარებთ, მაგას გაჩვენებთ და შევაფიწკინოთ. ღვინო უნდა მეთქვა ჩაციბული მაქვს მეთქი, მაგრამ ისე ცივა რომ ამას ნახე, ორი ქურთუკი გაცვია, ხო? შიგნიდან ის მაცვია, რა ქვია, ჟილეტი და გარედან ქურთუკი. ხო, ის ჟილეტიც რაღაცა ძალიან თბილია, ხო? ხო და მივაპიწკინოთ. ხო და ეს ღვინოს მივარტყათ ზემოდან და თვითონ სიტყვაცა ვთქვათ. ვნახოთ როგორი გამოვა გრილში, აი იმ გრილში. მაგ გრილის იმას დავდებ მე, ლინკს, ვისაც უნდა დიდი გრილია რა. შევწვათ ზე და ნახოთ რანაირი გამოვა. ეხლა დაველოდოთ ნაკვეჩხალი დადეს. აი ესეთი კატალოგია. ქართველი მეწარმეების ნაწარმი და მაღაზია ბლეიჩიში, სადაც დანები იყიდება ეს ფიგურებიც ღირს 150 ლარი. გაკეთებულია სრული წესით დაცვით, ანუ ეთნო ფიგურებია, მინიმალისტური. ეს დავით აღმაშენებელი, თამარ მეფე, რუსთაველი და ჩვეულებრივი ქართველი, ჩვენი წინაპარი ჩოხით რო დადიოდა. ესეც გათხრების შედეგად ნაპოვნი თამადა ძალიან გავს იმას, რაც იპოვნეს. ასე რომ მობრძანდით, ვისაც სასაჩუქრედ გინდათ, მშვენიერი რაღაცა არის. ბატონ დავით, იქით უნდა დგები, ბოლისა შეგიბერავს. აქედან।